გითხრათ 2012 წელს, როცა ხელისუფლება შეიცვალა, მე მთხოვეს ჩემმა კოლეგებმა, მეგობრებმა, ბევრმა ვიღაცამ ქვეყანა დამეტოვებინა გარკვეული პერიოდით, საჯარო ბრალდებები იყო, რომ მე ვიღაცას ხელს უშლიდი ძალაუფლების გადაბარებაში. მაშინ მაგალითად იყო ესეთი პიროვნება, ვინმე ალასანია, რომელმაც ბრიფინგი ჩაატარა და საზოგადოებას ამცნობა, ახალაიას ყავს წაიკითხა სახელები და გვარები ადამიანების, აი ეს შეიარაღებული ფორმირება და აქ აპირებენ ჰოლმსის სირია ახალი დაწყებული იყო ჰოლმსის მოწყობას. საშინელი ბრალდება იყო თავისი შინაარსით, ფორმით და ყველაფრით. აბსოლუტურ ძალაუფლებას ფლობს ახალაიების კლანი. სწორედ მათ დაავალა მიხეილ სააკაშვილმა ამგვარი შეიარაღებული ფორმირებების ჩამოყალიბება. თავად ახალაიებმა კონკრეტული დავალებები მისცეს რომან შამათავას, ნუგზარ ფანგანს, სერგო უბილავას, ფრიდონ შენგელიას, თორნიკე მალაზონიას, ობა თოდუას, მამუკა იოსავას, ზაზა ჯანჯალიას, ზვიად გაგუას, დავით დარსმელიძეს. შეიქმნა გასამხედროებული შეიარაღებული ჯგუფები და ერთადერთი გამოყენებას სააკაშვილის მხრიდან მათი მე ვხედავ სწორედ არჩევნების შედეგით უკმაყოფილო სააკაშვილი მას გამოიყენებს საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. არ მიუცეთ საშუალებას სააკაშვილს საქართველოს და საქართველოს სოფლები და ქალაქები გადააქციოს ხომსა. იყო მაგალითად აი არჩევნების შემდეგ დღეებში იგივე სოზარ სუბარი გამოვიდა მახსოვს საჯარო ბრიფინგი ჩაატარა და თქვა რომ აი ახალაია რაღაცას ამზადებს რომ ხელისუფლების გადაბარება არ მოხდეს. საქმე ეხება კონკრეტულად თბილისში დიდი რაოდენობით იარაღის წყობების შექმნას. კერძოდ ბაჩუ ახალაიამ და მისმა ძმამ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ბაჩუ ახალაია თავდაცვის მინისტრი იყო, თბილისის სხვადასხვა უბანში შექმნა 20-ზე მეტი ასეთი საწყობი, ეს არის 20 ბინა, რომელიც ნაყიდია. აი ამ ბრალდებების გამო, რომ ეს ვინმე შეგნებულად მართლა არ გამოიყენებინა, ერთი თვით წავედი იმ პერიოდში ქვეყნად. როგორც კი ხელისუფლება, როგორც კი ღარიბაშვილი გახდა პრემიერ-მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი თუ ისა ივანიშვილი, პრემიერ-მინისტრი თავობა დაკომპლექტდა მინისტრის პოსტები დაიკავეს, მეორე დღესვე დავუკვირდი ქვეყანაში ერთი მარტივი რაღაცისთვის. მე როგორც ადამიანს, რომელსაც აქვს განცდა, რომ უამრავი რამე კარგი აქვს ამ ქვეყნის გაკეთებული, ამავდროულად ყოველთვის ჰქონდა შეგრძნება, რომ პასუხისგებლობა თანამდებობიდან წასვლის შემდეგაც გრძელდება და თუ იქნება კითხვები, აბსოლუტურად ყველა კითხვას უნდა გაეცეს პასუხი და თუ აღმოჩნდება, რომ რაღაცაში ბრალი მიგიწვის, ციხეში უნდა ჩაჩნდე. ეს იყო ჩემი შეგრძნება. და ამიტომ ჩამოვედი. მეცნე 5 საათში